Temkaze mdebare ekretso debul arashendas korpushi, sadats gushin lifti chaqda leiboristuli partiis lideri mivida shalva Natelashulma liftis chamoqvatis shedegad dazaralebulis ojaqi da mezoblebi moinakhula. Rogorc man ganmarta shekhnili vitareba im aghalchinosnebis pralia romlebits mzgavsi problemebis mogvarebis natvat sakutar ჯიპებს-ze zrunaven. Natelashvili adgilobrivebs dapirda rom khelisuflebis shetsulisanave korpushi arsebuli problema autsileblad mogvardeba. Teli pasxvisgebloba imaze rats khdeba matchoris Salifte მეურნეობაში ეკისრება ხელისუფლებას, რომელმაც ლიფტები გადააქცია ბიზნეს კომპანიებად, რომელმაც მოიხსნა პასუხისგებლობა აი მართლაც სერიოზულ სფეროზე, ლიფტიდან და თვითმფრინავიდან ჩამოვარდნა ერთი და იგივეა შედეგები სრულიად, ამიტომ რამდენიმე კვირაში ამ რეჟიმის საქმე დამთავრდება და იმ ფულით, რომლითაც ესენი ჯიპებს ყიდულობენ, ჩვენ ვიყიდით ლიფტებს და მოხდება სრული ინვენტარიზაცია აღნიშნული მეურნეობის იმ გაგებით, რომ შეეფერებოდეს ელევატორით მომსახურება უსაფრთხოების ყველაზე მაღალ სტანდარტებს ადამიანებისათვის და არ კონდეთ მათ იმის შიში, რომ ჩვენ ერთდღე შეიძლება მოწყდეს, ჩამოვარდეს და რამე უბედურება დატრიალდეს. ლიფტის ჩამოწყვეტის შედეგად დაზარალებული ქალის მდგომარეობა ამ დრომდე მძიმეა. დაშავებულის ოჯახის წევრების თქმით, ის მრავლობითი მოტეხილობებით რეანიმაციულ განყოფილებაში მართვით სუნთქვაზე იმყოფება. ამბობენ, რომ პირადად მათ ლიფტის შეკეთების მოთხოვნით არაერთხელ მიმართეს გამგეობას, თუმცა რეაგირება ამ დრომდე არ მომხდარა. Დაზარალებულის ოჯახის წევრები სამართლებრივ ბრძოლას ბოლომდე აპირებენ. Ინციდენტი ეგრეთ წოდებულ არაშენდას კორპუსში გუშინ დღის მეორე ნახევარში მოხდა. ლიფტმა, რომელშიც 6 ადამიანი, მათ შორის ბავშვიც იმყოფებოდა, ღია კარის მდგომარეობაში უკუსლა დაიწყო. დაზიანებები ორმა მგზავრმა ლიფტიდან გადმოსვლის მცდელობის დროს მიიღო. კორპუსში ცხოვრობს 450 მაცხოვრები. 450 მაცხოვრები და ყველას შვილები არის და ყველას დედები არის, ყველას მამიკოები არის და მე არ მინდა რომ ნახდეთ დედაჩემს დღეში ვინმე ჩავარდეს კიდე ამჟამად რა. როგორც ეხა დედაჩემი სიკვდილს ეძვის. ჩემი ძმისშვილი რამოდენიმე თვით წინ დავიჭირე ლიფტის კარები იყო ღია. მამა ჩემმა ადგა და დარეკა. დაურეკა განცხადებები მას ეკნა. ავიდა ლიფტიორთან, უთხრა მიხედე ლიფტს, მიხედე, დაწერა განცხადება. სა რომელთა როზე შემოდეს ეს განცხადებად, ვინ მიხედა ამ აკაურობას? აღდათ დღემდე ცნობილი არ არის. ერთი კაცი ამნაშები. აკა. ბერს მოუძრის წვილილი. მაგათ მე გავყვევი ბოლომდე. გავყვევი ბოლომდე. სიკვდილის ბოლო წუთამდე. ხის ქვეშ დო დავრჩე, ხის ქვეშ. არცეს არ ვაპატიე. ჯერ ჩემი გამგებობიდან მოყვები. რას გაეთვლისე, მე მიყვები ნენელა. ზედა საფეხურზე კიდევ და ყველას მაგათ მოული ერთ კალაპოტში თავს. ჩემი განცხადებები ბევრია დადებული მაგლისთან კეთ ხაზე. ბევრი შეიძლება თაროზია შემოდებული.